საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ ახალი კვლევა კონკურენციის პოლიტიკა საქართველოში გამოაქვეყნა. კვლევა ორ სეგმენტს, ნავთობპროდუქტებისა და საკვები პროდუქტების ბაზრებს შეეხო. კვლევაში წერია, რომ საერთაშორისო ბაზრებზე ფასების ზრდას ქართულ ბაზარზე საწვავის ფასის მატება მოსდევს, თუმცა საერთაშორისო ბაზრებზე ფასების კლების შემდეგ ქართულ ბაზარზე საწვავის ფასის შემცირების ტენდენცია არ შეინიშნება. ასევე კვლევის მიხედვით ნავთობპროდუქტების ბაზარზე შეიმჩნევა პარალელიზმი როგორც სხვადასხვა კომპანიის მიერ დაწესებულ ფასებს შორის, ისე ამ ფასების ცვლილების დროს, რაც შეიძლება ამ სუბიექტებს შორის კომერციული სტრატეგიის კოორდინირების ცდელობაზე მიუთითებდეს. რაც შეეხება საკვები პროდუქტების ბაზარს, კვლევაში აღნიშნულია, რომ საქართველოში რძის პროდუქტების წარმოებისთვის საჭირო ნატურალური რძის და წარმოებული ხორცის პროდუქტების ოდენობა ვერ აკმაყოფილებს ქართულ ბაზარზე არსებულ მოთხოვნებს, ხოლო დანაკლისი იმპორტით ივსება. რძის პროდუქტების ბაზარზე არსებულ პრობლემებს შორის პროდუქციის ფალსიფიკაციას და ეტიკეტირების წესების დარღვევას გამოყოფენ. ხორცის პროდუქტების ბაზარზე კი ძირითადად პროდუქციის უნებლობის პრობლემა გამოიყოფა. ჩვენი რეკომენდაციით ვცდილობთ, რომ მას მივაწოდოთ ის საეჭო ტენდენციები, რაც ქმნის ბაზარზე არსებული ეკონომიკური აგენტების მიერ თავისუფალი კონკურენციის შეზღუდვის არსებობის საფუძველს და აქედან გამომდინარე გვსურს ჩვენი ერთ-ერთი რეკომენდაცია, რომ ბაზარზე არსებული მდგომარეობა საჭიროებს კონკურენციის ორგანოს მხრიდან ჩარევას და მოკლევის დაწყებას. 40% თუ არა კომპანიას ბაზარზე, მას მონოპოლისტად ვერ აღიარებ ახლა. საქართველოს საკმარისია 5-6 კომპანიამ გაინაწილოს ბაზარი და არც ეს 40% არ იქნება. რეალურად, ანუ ეს ხრელები ძალიან კარგად არის გამონდევლობაში დატოებული, საიმისოთ, რომ საბაზრო სუბიექტება ერთმანეთში საკმაოდ იოლად მოილაპარაკონ და ასე არეგულირონ ფასები. ცხადია, არც ერთ მონოპოლი არც ერთ ქვეყანაში ხელისუფლების ხილული თუ ფარული მხარდაჭერის გარეშე არ იქნება. დღეს გამოქვეყნებული კვლევის სირულე მეცხრე არხის კითხვებს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი კვლევის მენეჯერი ერეკლე ურუშაძე უპასუხებს. ერეკლე, მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ერეკლე, თუ შეგიძლიათ კონკრეტულად დაასახელოთ ის კომპანიები, რომელთა შესახებაც კვლევაში ეჭვია გამოთქმული, რომ ფასთან დაკავშირებით ერთმანეთთან გარკვეული შეთანხმება ჰქონდათ, შეთანხმებული პოლიტიკით მოქმედებდნენ. მოგესალმებით, დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, რომ ვისაუბროთ ჩვენი კვლევის შესახებ. ჩვენი კვლევა არ იყო თქვათ რაღაცა კონკრეტული კომპანიების წინააღმდეგ მიმართული, ცნობილია ახლა თქვენთვისაც ალბათ ყველასთვის ის რამდენიმე კომპანია, რომელიც მაგალითად თქვათ ნავთობაზარზე არის წარმოდგენილი. ეს არის ლუკოილი, გალფი, ვისოლი, სოკარ პეტროლიუმი, დრომ პეტროლი, არ მინდა ახლა გავამორჩეს. აქ საუბარია იმაზე, სამწუხაროდ ჩვენ საკმარისი ინფორმაცია საჯაროდ ხელმისაწვდომი არ არის იმისთვის, რომ დეტალური და სიღრმისეული დასკვნები გავაკეთოთ იმავე ნავთობ პროდუქტების ბაზრის შესახებ. თუმცა, თქვათ, იმ ინფორმაციის საფუძველზე, რაც ჩვენ მოვიპოვეთ, გარკვეული ზოგადი დასკვნების გაკეთება შეიძლება, ზოგადი ტენდენციების გამოყოფა. თქვენ სიუჟეტში აღინიშნა კიდევაც, რომ ერთის მხრივ საქართველოში ბოლო წლებში შეინიშნება ბაზარზე მოქმედი კომპანიების რისკის შემცირება, მეორე მხრივ ფასების მატება. ამავე დროს შეინიშნება ფასების პარალელიზმი კომპანიებს შორის, რაც იმას ნიშნავს, რომ ფასები არის პრაქტიკულად ერთნაირი და ფასების ცვლილებაც პრაქტიკულად ერთდროულად და ერთნაირი მაჩვენებლით ხდება. ამჟამად აქედან გამომდინარე, ჩვენი რეკომენდაციაა, რომ ახლა შექმნილმა კონკურენციის სადა სახელმწიფო შეზღუდვების სააგენტომ უფრო დეტალური მოკვლევა ჩაატაროს ხსენებულ საკითხთან დაკავშირებით და შესაბამისი ზომები მიიღოს, თუ კი ეს მოკვლევა გამოავლინეს ანტიკონკურენტულ ქმედებებს კომპანიების მხრიდან. ერეკლე, კვლევა ეხება კერძო სექტორში არსებულ კომპანიებს და კონკურენციის სააგენტოს. საინტერესოა, რამდენად გაგიმარტივდათ მათგან ინფორმაციის მოპოვება. ინფორმაციის მიღება ამ შემთხვევაში თქო კონკურენციის სააგენტოს ნაკლებად ეხება. ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში კონკურენციის სააგენტოს უახლახან სამოქმედა და ჯერჯერობით ადრეა დასკვნების გაკეთება მათი ეფექტიანობის შესახებ. ჩვენ დავაკვირდებით კონკურენციის სააგენტოს მომდევნო რამდენიმე თვის განმავლობაში. რაც შეეხება ინფორმაციას, ჩვენ გამოვითხოვეთ სახელმწიფო ინსტიტუტებზე, თუ ვისაუბრეთ, ჩვენ გამოვითხოვეთ ინფორმაციას შემოსავლების სააგენტოდან, ასევე საბაჟოდან. ამ შემთხვევაში ისინი ჩვენ უარს არ გეუბნებოდნენ ინფორმაციაზე. უბრალოდ პრობლემა ის არის, რომ ეს ინფორმაცია ხშირად არის განზოგადებული. ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია, თქვათ, იმის საქართველო თალკეულ კომპანიებს რა მოცულობით ნავთობპროდუქტი შემოაქვთ მაგალითად საქართველოში. სწორედ აქედან გამომდინარე, ვინაიდან ჩვენ ეს ინფორმაციაზე ხელი, ჩვენი რეკომენდაციაა, რომ კონკურენციის სააგენტომ გამოითხოვოს ეს ინფორმაცია, რომელსაც კანონით აქვს ამის უფლება და შესაბამისი მოკვლევა ჩაატაროს. კომპანიებიდან ინფორმაციის მიღებას, რაც შეიძლება, ეს ბევრად უფრო რთული იყო. ამ შემთხვევაში კომპანიების აბსოლუტურ მომრავლესობამ უარი თქვა ჩვენთვის ინფორმაციის მოწოდებაზე და უმეტეს შემთხვევაში ზოგადად საერთოდ ჩვენთან შეხვედრაზეც კი. და ბოლოს, რაც შეეხება რეკომენდაციებს, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს რა რეკომენდაციებს აძლევს ხელისუფლებას, რომ ეს პრობლემები რაც არსებობს ამ ხრივ მოგვარდეს.
Rekomendaciები გვაქვს ორი მიმართულებით, ერთი ეხება კანონმდებლობას და მეორე პრაქტიკას. კანონმდებლობას რაც შეეხება, ჩვენი აზრით ის ცვლილებები, რომელიც შევიდა კონკურენციის მარეგულირებულ კანონმდებლობაში ბოლო თვეებში, არის უსათუოდ არის წინ გადადგმული ნაბიჯი. თუმცა კანონმდებლობაში არის თქვენ სიუჟეტში აღნიშნა კანონმდებლობაში კლავაზე დარჩა მნიშვნელოვანი ხვრელები და სწორედ ამ ნაკლოვანების გამოსწორება არის ჩვენი ძირითადი რეკომენდაცია ხელისუფლებისადმი. ჩვენ კონკრეტულადაც მიუთითებთ თქვენ კლავაში რა არის კონკრეტულად კანონის რომელი პუნქტები უნდა გასწორდეს, ხოლო პრაქტიკას რაც შეეხება, აქ გავიმეორებ კონკურენციისა და სახელმწიფო შესყიდვების ახალახლა შექმნილმა სააგენტომ უნდა ჩაატაროს დეტალური და სიღრმისეული კვლევა აი ამ ბაზრებისა და თუ კი გამოვლინდება რაიმე ანტიკონკურენტული ქმედება იქ მოქმედი კომპანიების მხრიდან, მაშინ შესაბამისი ზომებიც უნდა გაატაროს. დიდი მადლობა მაყურებელს, შევახსენებ მეცხრე არხის კითხვებს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი ერეკლე ურუშაძე პასუხობდა.